საეკლესიო გალობა საქართველოში ქრისტიანობასთან ერთად შემოვიდა. წლების განმავლობაში მან განვითარების სხვადასხვა ეტაპი გაიარა და ქართული კულტურის განუყოფელი ნაწილი გახდა. კარგი მომხენი ის იყო, ვინც მეც ძლის პირს იტყოდა გალობით. მაშინდელი ხინი და ქეიფი პურის ჭამად გიარა წირვალოცვად ეჩვენებოდა კაც შორიდან. მოსწავლეები და მასწავლებლები თავს იყრიდნენ სენაკებში ზამთრის დიდ ღამეებში და გატაცებით სწავლობდნენ მას. არავითარი ძალდატანება, არავითარი იძულება არ იყო. ყველა, ვისაც ხმა და სმენა ჰქონდა, თავს მოვალე თვლიდა გალობა ესწავლა და წირვალოცვა გაემშვენებინა. ასე საუბრობდა ქართული გალობის აღმავლობის ხანაზე დეკანოზი ვასილ დოლოვერიძე. 1916 წლის 21 იანვრის იმერეთის სასულიერო ეპარქიის დეპუტატთა 56 ყრილობის ამსახველი მასალები, სადაც იგი სიტყვით გამოვიდა, ქუთაისის ცენტრალურ არქივში ინახება. უდიდესი ფილოსოფოსი და ღვთისმეტყველი იოანე პეტრიწი მიიჩნევდა, რომ ქართული გალობის სამი ხმა ერთმთლიანობაში მოქცეული წმინდა სამება გახდათ. სხვადასხვა ისტორიული მასალები დასტურდება, რომ მრავალხმიანობა ევროპაში სწორედ საქართველოდან გავრცელდა. პროფესიული ევროპული მრავალხმიანობა არ მოდის ევროპული მოსახლეობიდან, ეს არ არის მაგათი ტრადიცია, ეს მოდის გრიგორიანული ქორალიდან, რომელიც ათავას იღებს სწორედ მე-12-13 საუკუნეებიდან. რა ხდება ამ დროინდელ სოფლიოში არის და აი ღაღადებს სამხმიანი ქართული საგალობელი მთელ ცირე აზიაში და მთელ ახლო დასავლეთში. ქუთაისის ცენტრალურ არქივში დაცულია 1916 წლის 21 იანვრის იმერეთის სასულიერო ეპარქიის დეპუტატთა 56 ყრილობის მასალები, რომელზედაც ერთ-ერთი გამომსვლელი დეკანოზი ვასილ დოლაბერიძე გახლდათ. ჩვენმა ხალხმა გალობა გაამშვენა, თავისი ეროვნული სული შთაბერა და გაასამხმოვანა. მე-19 საუკუნის კარებამდე მოიტანა, აქ კი მისი ბედი უკუღმა დატრიალდა. განვითარების ნაცვლად გალობა ერთ წერტილზე შედგა და დღესაც აქვე დგას, ამბობდა ვასილ დოლაბერიძე. საერთოდ ძალიან რთული პერიოდები აქვს საქართველოს გამოვლილი, მაგრამ რაც მე-19 და მე-20 საუკუნეში დაემართა, შეიძლება ითქვას, ასეთი მსგავსი განსაცდელი ქართულ საქართველოს არ ჰქონია. მე-19 საუკუნეში ძალიან რთული ვითარება შექმნა, იმიტომ რომ იმდენი რამდენიმე ათეული წელი იყო საერთოდ აკრძალული ქართული გალობა განმოდემილი ტაძრიდან და ისმოდა რუსული და ეხა ამეთანხმებით ქართველი ბავშვი რუსის ოჯახში რო გაზარდო, რუსულად ამეტყველდება და ქართველი პატარები, როდესაც რუსულ და ევროპულ ასეთ გერაცყობას ისმენდნენ ეკლესია მონასტრებში, ასეთათაც იზრდება. პრობლემების გაჩენასთან ერთად ქართულმა კულტურულმა საზოგადოებამ ქართული გალობის გადასარჩენად ბრძოლა დაიწყო. უთანასწორო ბრძოლა წლების განმავლობაში გრძელდებოდა. საბედნიეროდ იყვნენ ადამიანები, ვინც ქართული გალობა დავიწყებისგან იხსნეს. ქართული გალობის აღდგენების საქმე დაიძრა და ესე რქვია სწორედ ქუთაისში დაიწყო ეს საქმე წმინდა ეფთიმე კერესელიძემ კარდაკარტხოვნით და დიოდა მცირე გასამრჯელოს ან სრულიად არაანაზღაურებად პირობებში ახერხებდა ის, რომ ეხვეწა თუნდაც ბილი მონკორიძისათვის, რომელიც იყო ძალიან მაღალი დონის მომღერალი და მიატოვა პრაქტიკულად სოფლიო კარიერა. ის, რაც მათ მოახერხეს, რომ ჩაწერეს გარკვეულ პერიოდში, ეს ხუნდაძისაგან და სხვა გალობის ცოდნეთაგან ჩაწერეს საგალობლები, სწორედ ამ ჩანაწერების მეშვეობით აღდგა 90-იან წლებში გალობა, თორე სრულიად დავიწყებული იყო უცხოყურისგან და იმდენად დავიწყებული, რომ დღეს ესე ფართოდ ფთაგაშლილი ისმინება დაძრებში და ბევრისთვის ჯერაც უცხო მშღერადობაა. ქუთაისის ცენტრალურ არქივში დაცული დოკუმენტები მე-19 საუკუნის დასაწყისიდან მე-20 საუკუნის დასაწყისამდე დასავლეთ საქართველოში არსებული საეკლესიო გალობის შესახებ სრულ წარმოდგენას გვიქმნის. დამუშავებული უნიკალური მასალა 2006 წელს წიგნის სახით დაიბეჭდა.